მოგესალმებით მეკობრებო. საღამომშვიდობისა. დღევანდელი პრეზენტაცია დაემთხვა კარგ დღეს. ყველას გელოცავთ ამაღლების და ნინოობის ბრწყინვალ დღესასწაულებს. ყველა თქვენგანის ოჯახში იყოს მშვიდობა და კეთილდღეობა. და კიდევ გელოცავთ ბავშვთა დაცვის დღეს. მინდა რომ ყველა ბავშვი იყოს ბედნიერი ყველგან, მთელ მსოფლიოში. არა მარტო საქართველოში, ყველგან. მეგობრებო, მე ვარ ქეთევან ნასყიდაშვილი, SkyWay-ს ექსპერტი, სპიკერი, ტრენერი და მსხვილი ინვესტორი 2018 წლიდან SkyWay-ს კომუნიტეს. სლაიდზე ხედავთ ჩემს მიღწევებს. მე 2018 წლიდან ხელმძღვანელობ საერთაშორისო სისტემას. მოზიდული მაქვს კომპანიაში $129,000 ამერიკული დოლარის ინვესტიცია. ვარ ევროპის კოუჩთა ფედერაციის სტუდიო გალატას წევრი, სტატუსით დაიმონდი და სერტიფიცირებული კოუჩი სამ სფეროში. ესენია კოუჩინგი ბიზნეს გარემოს მხარდასაჭერა და ბიზნეს კოუჩინგი და წარმატების კოუჩინგი. მე სპეციალობით ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი, ვარ წარმატებული ქალი ფერმერი. მუდმივად ვითარდები, არ ჩერდები ერთ ადგილზე, მიყვარს გამოწვევები, მაქვს მიზნები და ვიფრთი აი ამ მიზნების განხორციელებისთვის და სხვა ადამიანებსაც შთავაგონებ ანალოგიურ ქმედებაში. მე პირველ რიგში ახლა მაინტერესებს დღეს არის თქვენ შორის ახალი მოწვეული სტუმარი თუ არა. და რატომ გითხოვთ იცით ამას? მე დიახ, აგერ ხედავ რომ წერენ და წერეს ჩვენ სამი კაცი გისმენთ, სტუმარია ორი და ცოტა ადრე იყო გამოგზავნილი კიდევ. დიახ, ჩემთან ერთად არის ორი ჩემი მეგობარი. გასაგებია მეგობრებო, ეს არის ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ტექნოლოგიის პრეზენტაციაზე მესწრებიან ახლები, ანუ სტუმრები. ეს ნიშნავს, რომ არის ინტერესი სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის მიმართ და არის შესაძლებლობა, რომ კომპანიაში მოვიზიდოთ ახალი ინვესტორები და ისინი გახდნენ პარტნიორები და იმუშაონ ჩვენთან ერთად. მაშას დღეს ხუთშაბათია. ტრადიციულად მირაპოლისის ვირტუალურ სივრცეში დაგეგმილია ტექნოლოგიის პრეზენტაცია და მე გესაუბრებით SkyWay-ს სიმებიანი ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგიის შესახებ. ნახოთ სლაიდები. მე დღეს გესაუბრებით ავწერ მოგებას, რასაც მიიღებს თუ კი მხარს დაუჭერთ სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას და ინვესტირებას გააკეთებთ ჩვენს კომპანიაში. მოგიყვებით მის მახასიათებლებზე და ამასთანავე გაჩვენებთ, რა უპირატესობები აქვს მას ყველა პირველი დონის, ანუ დღეს არსებული ყველა სხვა სახის ტრანსპორტთან შედარებით. რა კი ჩვენ ვართ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების პროექტში? მოდით გავაანალიზოთ, რა მდგომარეობაშია დღეს პირველი დონის ტრანსპორტი. ანუ მიწის ზედაპირზე მოძრავი შიდაწვის ძრავიანი ტრანსპორტი. მეგობრებო, წლების წინ, გარკვეული პერიოდის წინ ეს ტრანსპორტი მართლაც იყო საუკეთესო გამოგონება. რადგან ის ჩადგა ადამიანების სამსახურში, გამარტივა მათი ცხოვრება და ბიზნესი, მაგრამ გავიდა წლები. საკმაოდ მომრავლდა ასეთი ტრანსპორტი დედამიწის ზედაპირზე, პირველ დონეზე. რა მდგომარეობა ახლა? აქ ხედავთ დღევანდელი პირველი დონის ტრანსპორტს. ნახეთ გადაჭედილ გზებს. ბევრი სლაიდი შემიძლია მოგიყვანოთ ანალოგიურად, სადაც შექმნილია საცობები და ხელი ეშლება მგზავრების გადაყვანას და ტვირთების როულად გადაზიდვას. ასევე ზარალდება ბიზნესები. ხელი ეშლება ადამიანებს
თავიან საქმიანობაში. ამასთანავე, პირველი დონის ტრანსპორტისგან საგანკაშოდ არის დაბინძურებული გარემო, ეკოლოგია, ატმოსფერო, ჰაერი. ყველას გვინახავს, მეგობრებო, ჩვენს წინ ან ჩვენს გვერდით მოძრავი აი ასეთი მავნე გამონაბოლქვების მქონე ავტომანქანები. რა ხდება ამ დროს? იწამლება ატმოსფერო, იცვლება სითბური თანაფარდობა ბუნებაში. სულ უფრო და უფრო მატულობს ტემპერატურა. ამის შედეგად უარესდება ნიადაგის სტრუქტურა ტემპერატურის მატებასთან ერთად. თანდათანობით გამოუსადეგარი ხდება ნიადაგი, იფიწება მიწის გაუდაბნოების პროცესები. ამასთან დაკავშირებით მცირდება ნაყოფიერი სასოფლო სამეურნეო სავარგულების ფართობი. სულ უფრო და უფრო ხშირია ნაცესებში გვალვა. ამის შედეგად კი მინიმუმამდე დადის მოსავლიანობა და დედამიწის მოსახლეობის დიდ ნაწილს შიმშილობითაც კი ემუქრება. კლიმატის ცვლილება უარყოფითად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. ტემპერატურის მატება, წყალდიდობა, ექსტრემალური ნალექები გავლენას ახდენს მილიონობით ადამიანის სიცოცხლეზე. იწვევს ჰუმანიტარულ კატასტროფებს, ართმევს ადამიანებს თავშესაფარს და საარსებო წყაროს. ასევე იწვევს იძულებით მიგრაციას და ასეულ ათასობით ადამიანის დაუგეგმავ გადაადგილებას სხვა საცხოვრებელ გარემოში. როგორც ხედავთ, დღევანდელი ტრანსპორტი არის სერიოზული პრობლემების წინაშე. და რა პრობლემებია ესენი? ესენია გადატვირთული გზები და მაგისტრალები, უსაფრთხოების არარსებობა, გარემოს დაბინძურება, ასევე დიდი კაპიტალური საექსპლუატაციო და ენერგეტიკული დანახარჯები. ეს არის თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. და ასევე საპორტო ზონები, სადაც დიდხანს კვირაობით, ზოგჯერ თვეობითაც ელოდებიან გემები საჭირო მასალებით გადმოტვირთვას და დატვირთვას. ნახეთ, როგორი გამრავლებული ტრანსპორტია, მეგობრებო. აი ასე გამოიყურება საცობები, რომელიც შექმნილია დიდ ქალაქებში და არა მარტო დიდ ქალაქებში, ჩვეულებრივ მაგისტრალებზე, ჩვეულებრივ ქალაქებშიც კი. ხედავთ, აი აქ ეს საცობი 96 კილომეტრის მანძილზე სიგრძეზე იყო გადაჭიმული და გრძელდებოდა 11 დღეღამის განმავლობაში. წარმოიდგინეთ რა მასშტაბებია, მეგობრებო, როდესაც აი ასეთი გაუსაძლესი საცობები იქმნება და ასე დიდხანს უწევს გაჩერება ადამიანს ავტომანქანაში, საათობით კი არა, დღეობითაც კი. ნახეთ, მაქვს კიდევ მართალ, ეს არის ჩვენი დედაქალაქის თბილისის ფოტო, როდესაც შექმნილ საცობებში გაჩერებული არის უამრავი მანქანა. რა თქმა უნდა, თბილისში იმ მასშტაბის და იმ დონის და იმ სიდიდის საცობები არ იქმნება, როგორც მსოფლიოს უდიდეს ქალაქებში. მაგრამ თბილისშიც ხშირად არის ასეთი მდგომარეობა. ნახეთ, ღამის თბილისი, პიკის საათები, როგორ არის გადაჭედილი გზები ავტომანქანებით. ხედავთ, ასეთი საცობები თბილისშიც ხშირია. მოდით ეს სლაიდიც ნახოთ, მეგობრებო. აქ კარგად ჩანს, თუ როგორ არის დაბინძურებული ჰაერი და რა ჰაერს სუნთქავენ ადამიანები და ცოცხალი ორგანიზმები. ასეთ გარემოში მუტაციას განიცდიან ან საერთოდაც ნადგურდებიან ცხოველები, ფრინველები, მცენარეები და ამასთანავე ამა თუ იმ რეგიონისთვის დამახასიათებელი იშვიათი და ძვირფასი ეკოსისტემები. რა თქმა უნდა, იცვლება კლიმატი. ხედავ, როგორ იცვლება კლიმატი. იმატებს ტემპერატურა. დნება აი ჩრდილოეთის ყინულოვანი საფარი. მატულობს ზღვის დონე და ხმელეთის გარკვეულ ნაწილებს.
ძალიან დიდ ნაწილებს ფართობებს ჩაძირვით ემუქრება. ნახეთ მეგობრებო რა ხდება. ადამიანის საქმიანობიდან გლობალური დათბობის ხელისშემწყობ ძირითად მიზეს წარმოადგენს ჰაერში ნახშირორჟანგისა და სხვა გაზების დიდი რაოდენობით გამოფრქვევა. რა თქმა უნდა, ნახშირორჟანგის და სხვა გაზების დიდი რაოდენობით გამოყოფა ძალიან ბევრი საშუალებიდან და ბევრი გზით ხდება, მაგრამ აქ ყველაზე პირველ ადგილს იკავებს თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. მილიონობით კი არა, მილიარდობით მანქანა, რომელიც მუშაობს შიდაწვის ძრავაზე და ამ ძრავაში მუშაობის მომენტში გამოაფრქვევს ნახშირჟანგს, ნახშირორჟანგს და სხვა მავნე გაზებს და მავნე მეტალებს. CO2-ის, ანუ ნახშირორჟანგის რაოდენობა ჰაერში უკანასკნელი 2-50 წლის განმავლობაში პრაქტიკულად 50%-ით არის მომატებული და ეს უფრო მარტივ ენაზე რომ ავხსნა, ხო? მათი კონცენტრაციის ზრდა, აი ამ მავნე გაზების კონცენტრაციის ზრდა ხელს უშლის პლანეტას მზისგან მიღებული ზედმეტი სითბოსა და რადიაციის კოსმოსისკენ გასკორცნაში. ანუ ასეთი დიდი რაოდენობით ასე მომატებული რომ არ იყოს ეს მავნე გაზები, ნახშირორჟანგი და სხვა მავნე გამონაბოლქვები, მაშინ პლანეტა, თვითონ დედამიწა უზრუნველყოფდა რომ მზისგან მიღებული ის ზედმეტი გადამხურებელი სითბო და ზედმეტი ტემპერატურები და რადიაცია ისევ კოსმოსში გაერთყოცნა და ადამიანი და ბუნება დარჩენილიყო დაცული. და ასე რომ არ ხდება და ასეთი რაოდენობის მავნე გაზები რომ არის, ხდება ასეთი რამ ატმოსფეროში ჩება ეს მზისგან შემოსული ზედმეტი სითბო და რადიაცია და ამის შედეგად დედამიწის ზედაპირსა და ატმოსფეროში ტემპერატურა იმატებს. ანუ ეს ნიშნავს, რომ დედამიწა, მოსახლეობა, მცენარეები, ცხოველები განიცდიან ეგრეთ წოდებულ გადახურების ეფექტს და ამ გადახურების ეფექტისგან შედეგად არის რომ ხდება უკანასკნელი 50 წლის განმავლობაში მსოფლიოს მყინვარული ზედაპირები დაახლოებით 30%-ით, ანუ პრაქტიკულად მესამედით რომ შემცირდა. და მათი ძნობის პროცესი, აი მყინვარების ძნობის პროცესი განსაკუთრებით უკანასკნელი 2000 წლების განმავლობაში არის დაჩქარებული. სამწუხაროდ რა მინდა გითხრათ, იცით? აც ჩვენი მთავარი ქედი კავკასიონია მსოფლიოში მიმდინარე დრამატული პროცესებიდან დამოუკიდებელი და საქართველოს მყინვარებიც დიდი სისწრაფით დნება. ჰაერის საშუალო ტემპერატურა კი ჯიუტად მატულობს და მატულობს. აი ნახეთ ეს სლაიდი როგორ თვალსაჩინოდ გვიჩვენებს რა ხდება მყინვარების შემთხვევაში. ეს პირველი ფოტო სლაიდზე არის 50 წლის წინ გადაღებული და ახლობი და ეს არის აი ბოლო 10 წლებში მეორე ფოტო მწვანეს დაფარული ფერტობები არის გადაღებული შემდეგ პერიოდში აი ბოლო 10 წლებში და ხედავთ აი ამ დაახლოებით 50 წლის განმავლობაში როგორ არის შეცვლილი აქ ყინულის საფარი აი ამ უბრალოდ ერთი სლაიდიდანაც ჩანს როგორ იცვლება კლიმატი ყინვარებზე კავკასიონში როგორ დნება, როგორ არის ეს პროცესი დაჩქარებული. ისმის კითხვა, რა არის გამოსავალი? რა შეიძლება დაუპირისპირდეს აი ამ გლობალურ პრობლემებს მთელს დედამიწაზე? ამ კითხვაზე ამომწურავი პასუხი რომ გავცე, მოდით დავიწყებ თავიდან. 40 წლის წინ აკადემიკოსმა წლების განმავლობაში კოსმოსურ სფეროში დასაქმებულმა ინჟინერ გამომგონებელმა და ტექნოლოგმა ბატონმა ანატოლი ონესკი მისმა დაისახა შეექმნა სრულიად ახალი სახის ტრანსპორტი. აი ეს ახალი ტრანსპორტი რომელიც ახლებურად გადააწყობს სამყაროს მნიშვნელოვნად ჩაანაცვლებს და განტვირთავს საგანგაშოდ მომრავლებულ პირველი დონის ტრანსპორტს. ადამიანებს თეას პლანეტაზე შეუმსუბუქებს ცხოვრებას, ბიზნესის კეთებას, ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას და
სი ხაროლიც უნდა თქვა ეს და აღნიშნა რომ ან ეს მიზანი ძალიან დიდი და ხანგრძლივი შრომის შედეგად წარმატებით შეასრულა. SkyWay-ს ინოვაციურ ეკოლოგიური სიმებიანი ტრანსპორტი მიწის ზევით მაღალი სიმტკიცის მქონე რელსებზე გადაადგილდება. ეს არის კომფორტული, ვიზუალურად ლამაზი, უმაღლეს დონეზე დამუშავებული ტექნოლოგია და დღეს მას მხარს უჭერს 200 მეტი ქვეყნის 500 მილიონზე მეტი ინვესტორი. დავა ზუსტებ, ბოლო მონაცემებით იყო 560 000 ინვესტორზე მეტი. ანუ 500 მილიონზე მეტი და უნდა ითქვას, რომ მათი რიცხვი დღიდღე იზრდება და იზრდება. მოდით ნახოთ, რის ხარჯზე არის ჩვენი ტრანსპორტი ეკოლოგიური. მე ახლა რამდენიმე სახის ტრანსპორტს გაჩვენებთ. ეს არის სადგური, ეკოლოგიური სადგური, რომლისგანაც თავისუფლად გამოდის და მოძრაობს ჩვენი ტრანსპორტი. როგორც გითხარით, ნახოთ რა უპირატესობები აქვს მას თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. ახლავე გეტყვით ამ უპირატესობებს. SkyWay-ს ტრანსპორტს არ აქვს შიდა წვის ძრავა. არ იყენებს წიაღისეულ საწვავს, იმიტომ რომ შიდა წვის ძრავა საერთოდ არ გააჩნია. და არც საწვავს იყენებს ბენზინს, დიზელს, გაზს. მას აქვს აკუმულირებადი სისტემები, რომელიც დღის სინათლეს მზის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგიად და აი ზუსტად ამ თავისივე გამომუშავებული ენერგიის საშუალებით გადაადგილდება შემდგომში. და მე დავაღნიშნო, რომ ერთი დღეღამის განმავლობაში მისი აკუმულირებადი სისტემები იმდენ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, რომ ეს ამ ტრანსპორტს ყოფნის 5 დღეღამის განმავლობაში მოძრაობისთვის. სწორედ აი ამიტომ რაკი თვითონ აწარმოებს თავის ეკოლოგიურ საწოს SkyWay-ს სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია, მას არ აქვს მავნე გამონაბოლქვი. არ აბინძურებს გარემოს, ატმოსფეროს, ეკოლოგიას და ზოგადად აი ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ადამიანს ჰქონდეს ჯანმრთელობისთვის ხელსაყრელი პირობები. და დედამიწაზე არსებული ფლორა და ფაუნა და ეკოსისტემები განვითარდეს ნორმალურად და მას არ შეექმნას სერიოზული პრობლემები და მათ იფუნქციონირონ ნორმალურად და ძალიან გამართულად. თანამედროვე ტრანსპორტი, მეგობრებო, ვერასდროს ვერ გაუწევს მეტოქეობას ანატოლი იუნესკოს ტრანსპორტს. ა ეს იცის ამ სფეროში კარგად გაცნობიერებულმა თელმა საზოგადოებამ, ინჟინერ-ტექნიკოსმა, პერსონალმა, ინტელიგენციამ, უბრალო ადამიანებმა, ყველამ, ვინც კი ერთხელ მაინც ნახა ეს ტექნოლოგია და იმგზავრა და ან კიდევ თუნდაც საკუთარ ალით არ უნახია, მაგრამ ერთხელ მაინც მოიძია მასალები ინტერნეტში, გაეცნო აი ამ ტექნოლოგიის მახასიათებლებს და შესაძლებლობებს და ბოლოს ყველაზე მთავარი და უპირატესი აქ ხომ ისაა, რომ გარემოს და ეკოლოგიას გაუმჯობესებაში შეიტანოს წვლილი, ასევე ატმოსფეროს, ჰაერის, ნიადაგის და წყლის გასუფთავება შეძლოს. ასეთ ნიადაგებში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები იყოს წარმოებული, ჯანმრთელი ცხოვრების წესი იყოს დამკვიდრებული, ზოგადად ბიზნესების ხელშეწყობა იყოს და ადამიანის ყოფა-ცხოვრება გაუმჯობესდეს. სწორედ აი ამ საკითხებზე აგებს, ასე ვთქვათ, პასუხს ანატოლი იუნესკოს ინოვაციური ეკოლოგიური ტექნოლოგია და ჩვენი აი მე კიდევ გაჩვენებთ სხვა სლაიდებს, სადაც სხვადასხვა სახის ტრანსპორტია გამოსახული და ეს არის, როგორც გითხარით, უნიკალური და ძალიან ლამაზი ტრანსპორტი. ხედავთ აი ამ შემთხვევაშიც როგორი გათვლები არის, რომ გემებზე ისინი არც კი შემოდიან ბოლომდე ნაპირთან, არც ხდება ასე უშუალო კავშირი, ასევე პირდაპირ მიდის SkyWay-ს სატრანსპორტო საშუალებებით
კვირთები და ისე ჩაიწურთება გემებში და ისე გადმოიწურთება ისინი. ამიტომ ეს ძალიან გამარტივებულია ეს პროცესი და ოდესაც ასეთი ტრანსპორტი იქნება დანერგილი მთელ მსოფლიოში, ძალიან გააუმჯობესებს კვირთების შემოზიდვას, გატანას და საგრძნობლად შეამცირებს ამაზე დახარჯულ დროს. და ეს იქნება, რა თქმა უნდა, კიდევ დიდი უპირატესობა აი ამ ტრანსპორტისა სხვა ტრანსპორტებთან შედარებით. ახლა რა ხდება? მინსკის მახლობლად მე გაჩვენებთ ახლა ეკოტექნოპარკს, რომელიც ეს სლაიდი მაქვს იმიტომ, რომ გაჩვენოთ თუ როგორ არის ეკოლოგიურად მოწყობილი ეს ტრანსპორტი და როგორ მუშაობს ეს ეკოლოგიის გასაფრთხოებასა და გაჯანსაღებაზე. ჩვენი ტექნოლოგიის განვითარებას ხელი შეუწყო და краудფანდინგმა, ანუ სახალხო დაფინანსებამ. მინსკის მახლობლად პატარა ქალაქ მარინა გორკაში აშენდა ეკოტექნოპარკი, რომლის ძირითადი ფუნქციაც იყო SkyWay-ს ყველა სახეობის ტრანსპორტის ახალი ტრანსპორტის გამოცდა, ტესტირებები და სერტიფიცირება. აი ეს მისია მარინა გორკას ეკოტექნოპარკმა შეასრულა წარმატებით. აქ მაქვს მე ეკოტექნოპარკის სხვა სლაიდებიც. ნახეთ როგორ ვიზუალურად ლამაზად არის განლაგებული აქ ეკოსადგური და ტრანსპორტის მოძრაობაც როგორი კარგად არის გამოსახული აქ და აქ ჩვენი ფოტოც არის გადაღებული, ორჯერ ნამყოფია აქ მარინა გორკას ეკოტექნოპარკში და ძლიერი შთაბეჭდილებებიც მაქვს მიღებული. ამის პარალელურად მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ არაბეთში, არაბთა გაერთიანებულ ემირატებში 2018 წლიდან დაიწყო აქ SkyWay-ს ინოვაციური ცენტრის მშენებლობა და დუბაიში კი რამდენიმე კილომეტრიანი ტრასის, რეალური ტრასის მშენებლობა. ნახეთ როგორი აქაც საინტერესო სლაიდები მაქვს მოყვანილი. ამ პერიოდში მე თვითონ გახდით შარჟასა და დუბაიში და კომპანიის 100 ინვესტორთან ერთად მქონდა პატივი ყოფილიყავი აქ დაწყებული მშენებლობების ისტორიულად ერთ-ერთი პირველი დამთვალიერებელი. და აქ უამრავი ფოტო და ვიდეო მასალა მაქვს გადაღებული, რასაც ძალიან დიდი სიყვარულით და განსაკუთრებული სიტყვით ვინახავ. ეს საქმეც შარჟაში და დუბაიში ეს დაწყებული ეს საქმე პანდემიის მიუხედავად წარმატებით დაგვირგვინდა. გასული წლის შემოდგომიდან კი აქ დაიწყო ექსპო 2020 და ამან კიდე უფრო საკმაოდ მაღალ საფეხურზე აიყვანა ჩვენი ტრანსპორტის ცნობადობა, პოპულარობა და განვითარება. აქ მოხდა მოლაპარაკებები, ხელი მოეწერა SkyWay-ს ტრასების მშენებლობის რამდენიმე დიდ პროექტს და ნახეთ SkyWay-ს ინოვაციური ცენტრი არაბეთის გაერთიანებულ ემირატებში გახდა უმნიშვნელოვანესი ავანპოსტი ეკოლოგიური ტრანსპორტის განვითარებისთვის მთელ მსოფლიოში, განამარტო ახლო აღმოსავლეთში. ბატონი ანატოლი იუნიცკი დამატებით მინდა აგიხსნათ, რომ მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზეც, არა მხოლოდ SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაზე, არამედ ეკოსახლების მშენებლობაზე, ნაყოფიერი გრუნტების შექმნა გამოყენებაზე და ყველაზე მთავარი, რაც მთავარია, ეს არის ერთიან სისტემაში ხაზოვანი ქალაქების განლაგებაზე. ხაზოვანი ქალაქების განლაგება, ეს არის ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში და ეს კიდევ უფრო შეუწყობს ხეს ჩვენი გარემოს და ჩვენი ეკოლოგიის გაჯანსაღებას მთელ მსოფლიოში. ბატონი ანატოლი იუნიცკის აი ეს პროექტები და ხაზოვანი ქალაქები გაერთიანებს მთლიანად SkyWay-ს ტრანსპორტს, ეკოგრუნტებს და ეკოსახლებს და ეს იქნება ერთიანი გლობალური სივრცე, სადაც იქნება შესაძლებელი ყველაფერი ერთიანად იყოს
ხელშეწყობილი ადამიანის ცხოვრებისთვის და განვითარებისთვის და რა მოხდება აქ, ნახეთ, როგორ იქნება განლაგებული ეს ეკოლოგიური ხაზოვანი ქალაქები. ტრანსპორტის გზას, SkyWay-ს ტრანსპორტის გზას მისადგურებს სიგრძეზე სიგრძივად გაჰყვება განაშენიანებული ქალაქები და განაშენიანებული საცხოვრებელი ადგილები. აქ სხვა ტრანსპორტი არ იქნება, მეგობრებო, იმიტომ რომ აქ უნდა შეიქმნას ეკოლოგიურად სუფთა გარემო და აქ უნდა იმუშაოს იმ სისტემამ, რომ ეკოლოგია და გარემო განვითარდეს იმ კუთხით, რომ გასუფთავდეს და ხელი შეეწყოს ეკოლოგიის და გარემოს სრულიად ახალებურ ჩამოყალიბებას. უყურეთ, აქ რა ხდება. აი აქ სიგრძივად, SkyWay-ს ხაზის სიგრძივად განაშენიანებულ ქალაქებში, ხაზოვან ქალაქებში საერთოდ არ იმოძრავებს შიდაწვინს ძრავიანი ტრანსპორტი. აქ ნიადაგი იქნება სუფთა, ეკოგრუნტებით იქნება მოწყობილი აქ ნიადაგები. აი ამ სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა ნიადაგებში მოვა ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, ხილი, ბოსტნეული, საკვები პროდუქტები და ადამიანი მიიღებს ამ სუფთა პროდუქტებს და გლობალურად ერთიანად სისტემაში იქნება მოყვანილი მთლიანად ტრანსპორტის, ქალაქის განაშენიანების, კვების, ნიადაგის და ზოგადად ეკოლოგიური აღდგენა მთლიანად აი ამ სისტემების. და ეს იქნება, რა თქმა უნდა, მიღწეული უდიდესი შრომის და უდიდესი ენერგიის დახარჯის ფასად, მაგრამ ღირს ენერგიის დახარჯა აი ამ ხელა სიკეთის მისაღებად. მე ახლა მინდა აღნიშნო, გრაფიკულად აღნიშნო SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის უპირატესობები. და ძალიან კარგია, რომ ეს ტექნოლოგია მოგცემს საშუალებას თავი ავარიდოთ ყველა პრობლემას, რასაც ქმნის თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტი. ახლა მე აქ გრაფიკებზე მოყვანილი მაქვს, გრაფიკზე მოყვანილი არის კაპიტალური ხარჯები, საექსპლუატაციო და ენერგეტიკული ხარჯები, ასევე დაბინძურების მაჩვენებლის გრაფიკები. აქ ლურჯი ფერის გრაფიკები არის ყველა სხვა ტრანსპორტის გრაფიკი, რომელიც კი პირველ დონეზე, დედამიწის პირველ დონეზე გადაადგილდება. მწვანე ფერის შეფერილობა აქვს ჩვენს SkyWay-ს ტრანსპორტს. და თუ დავაკვირდებით, ყველგან ერთი გამონაკლისის გარდა, აი მარჯვნივ მაღლა, ერთი გამონაკლისის გარდა ყველგან მწვანე ფერის გრაფიკი არის მინიმუმამდე დაყვანილი. ეს ნიშნავს, რომ კაპიტალური ხარჯები, საექსპლუატაციო ხარჯები, ენერგეტიკული დანახარჯები, ასევე დაბინძურების მაჩვენებელი ყველაზე დაბალია და ასევე ავარიულობის მაჩვენებელი ყველაზე დაბალია ჩვენი ტრანსპორტის გამოყენების დროს. იქ სადაც აქვს მაღალი გრაფიკი, მაღალი მწვანე გრაფიკი SkyWay-ს ტრანსპორტს, ეს კიდევ მისი დამსახურებაა, იმიტომ რომ აქ არის ნაჩვენები ტვირთების გადაზიდვა და ადამიანური რესურსების გადაყვანა, როგორ ხდება და რა მაჩვენებლით ხდება ჩვენი ტრანსპორტის მიერ. უყურეთ, ყველაზე მაღალი გრაფიკული მაჩვენებელი აქვს SkyWay-ს ტრანსპორტს. ეს იმიტომ, რომ ერთი და იგივე დროში, ერთი და იგივე მანძილზე SkyWay-ს ტრანსპორტი გადაიყვანს ძალიან გაცილებით მეტი რაოდენობის გზავს და გაცილებით მეტი რაოდენობის ტვირთს გადატვირთავს. ესაც საუკეთესო მაჩვენებელი და დიდი უპირატესობა არის. ახლა კიდევ დამატებით ტექნოლოგიაზე, რომ კონდეს წარმოდგენა, მე ავხსნი მოკლედ ამ სლაიდს. აქ რა ხდება, მოყვანილია პირველი დონის ავტომანქანა ქვევით და მაღლა მოყვანილია მეორე დონეზე მოძრავი SkyWay-ს ტრანსპორტი. არამედა აქ რას მინდა აქ ხაზი გაუსვა. როდესაც ავტომანქანა მოძრაობს, მას ძალიან ბევრი წინაღობის ძალა ხდება. ჯერ ერთი მიწიდან ხდება ხახუნის კოეფიციენტით, ხახუნისგან მიყენებული წინააღმდეგობები, ასევე წინ მოძრაობის დროს ჰაერის წინააღმდეგობა ხდება მას. და ნახეთ რა ხდება, თუ კი ავტომანქანა მოუმატებს სიჩქარეს,
ამასთან პირდაპირ პროპორციულად გაიზრდება ჰაერის წინააღმდეგობა და ასევე პირდაპირ პროპორციულად გაიზრდება ის საწოვი, რაც სჭირდება ავტომანქანის მაღალ სიჩქარეზე გადაადგილებას. რა ხდება ახლა SkyWay-ს ტრანსპორტის დროს? მე როგორც გითხარით, SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს უდიდესი ოპერატესობა ამ ხრივაც. ყურეთ აქ რა ხდება? SkyWay-ს ტრანსპორტს აქვს აეროდინამიკური ფორმა. მას არ აწუხებს, ასე ვთქვათ, მისთვის არ წარმოადგენს პრობლემას შემხვედრი ჰაერი, იმიტომ რომ ეს ჰაერის მასები ისე გადანაწილდება, რომ საერთოდ წინააღმდეგობას არ უწევს, ან ძალიან მინიმალურ წინააღმდეგობას უწევს SkyWay-ს ტრანსპორტის მოძრაობის დროს. ანუ ამ შემთხვევაში SkyWay-ს ტრანსპორტისთვის აეროდინამიკური წინააღმდეგობის მაჩვენებელი გაცილებით 6-ჯერ მაინც ნაკლებია, ვიდრე ავტომანქანების, ანუ პირველი დონის ტრანსპორტის შემთხვევაში. SkyWay-ს ტრანსპორტი საერთოდ არ აწუხებს ჰაერის ტურბულენტობა და ისეა გათვლილი მისი ვიზუალი და მისი მოძრაობის სიჩქარეები, ისეა გათვლილი, რომ ძალიან დაბალი კოეფიციენტი ახასიათებს აეროდინამიკური წინააღმდეგობის. და ეს კიდევ უფრო აი ამაში რომ ჩავწდეთ, ვიტყვი ასეთ რამეს, რომ SkyWay-ს ტრანსპორტს, როდესაც ვამბობთ, რომ მისი აეროდინამიკური კოეფიციენტი არის 6-ჯერ ნაკლები ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით, ეს იცით რას ნიშნავს, მეგობრებო? SkyWay-ს ტრანსპორტიც რომ იყოს მაგალითად შიდა წვის ძრავაზე მოქმედი, მაგალითისთვის, და ისიც იყენებდეს ჩვეულებრივ ნიადაგიდან, წიმიწის სიახლიდან მოპოვებულ საწოს, გამოვიდოდა, რომ ის SkyWay-ს ტრანსპორტი მოიხმარდა 6-ჯერ ნაკლებ საწოს, ვიდრე ჩვეულებრივი ავტომანქანა. მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით, რომ SkyWay-ს ტრანსპორტი საერთოდ არ მოიხმარს შიდა წვის ძრავისთვის საჭირო წიაღისეულ საწოს და აი ამდენადაც არის ის წინ დგას პირველი დონის ტრანსპორტთან შედარებით. ახლა კიდევ ერთი საკითხი და დავამთავრებ. უფროსორეთ ორი. ჩვენ გვაქვს რაზია დაფუძნებული SkyWay-ს ტრანსპორტის უსაფრთხოების ასეთი მაღალი კოეფიციენტი. ანუ ფაქტურად ის, რომ მისი ავარიულობა თითქმის გამორიცხულია. SkyWay-ს სიმებიან რელსებზე მოძრავ ტრანსპორტს ორივე რელსზე, აქეთ იქიდან, აქვს სპეციალური მოწყობილებები ჩამონტაჟებული, რომელიც საერთოდ უშლიან ხელს მანქანას მოწყობილობას აი ამ SkyWay-ს სიმებიანი ლიანდაგებისგან გადასვლაზე. სწორედ ამიტომ არის უსაფრთხო SkyWay-ს ტრანსპორტი და სწორედ ამიტომ წარმოუდგენელიც არის, რომ მას ავარიულობა დაემუქროს და ავარიულობამ შეაწუხოს. კიდევ ერთიც და ოპერატესობა. რა ხდება, როდესაც SkyWay-ს ტრანსპორტის გზას ვაშენებთ? რა ხდება აქ? უყურეთ, გვაქვს ჩვენ ორი წერტილი, A და B წერტილი, გვინდა დავაკავშიროთ ერთმანეთთან. ანუ აქ გაიაროს ტრანსპორტმა. გაიაროს როგორც პირველი დონის ტრანსპორტმა, ისე SkyWay-ს ტრანსპორტმა. რა ხდება პირველი დონის ტრანსპორტის შემთხვევაში? გზას, ანუ ტრასას როგორ ვაშენებთ? აქ ხდება, ხედავთ, ამობურცული ადგილებია, მთები, გორაკი, ასევე წყალია, მდინარე, წყალსაწევი. აი ამ მთელ სიგრძეზე, ხო, სადაც ავტომანქანის, ანუ რკინიგზის გზამ უნდა გაიაროს, აქ ცოცხლობენ და ცხოვრობენ ცოცხალი ეკოსისტემები და ცოცხალი ორგანიზმები, მცენარეები, წყალში წყლის ბინადარი ცხოველები და ფრინველები. ამ დროს, როდესაც ჩვენ გზას ვაკეთებთ, მთლიანად უნდა მოვასწოროთ ეს ადგილი, მოგრუნტოთ, ეს ხიდი გავდოთ აი ამ წყალსატევზე, მოვჭრათ, გავასწოროთ, გავზითოს ეს ამდენი მიწა სხვაგან და ამოვასოთ ხრმულები და გავიყვანოთ გზა. და ეს ძალიან დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული. აი ზევით გრაფიკსაც იყო ნათქვამი, რომ კაპიტალური ხარჯები
და დანახარჯები აი ესეთი გზების მშენებლობისთვის ძალიან მაღალია. ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტისთვის და SkyWay-ს ტრანსპორტისთვის ეს თითქმის 10ჯერ, 12ჯერ არის შემცირებული და ზოგიერთ შემთხვევაში უფრო მეტჯერაც, მაგალითად, მეტროს მატარებლებთან შედარებით 25ჯერ და მეტჯერაა შემცირებული გზის გაყვანის ხარჯები, იმიტომ რომ მეტროს მატარებლის გზის გაყვანას თან ემატება გვირაბის გაყვანის და გვირაბის გამაგრების სამუშაოები, ხო? აი ამიტომ SkyWay-ს ტრანსპორტის გზის გაყვანა, მისი სიმებიანი რელსების გაჭიმვა ძალიან ადვილად და შედარებით მარტივად და ნაკლები დანახარჯებით ხდება. აქ რა ხდება? მთლიანად შენარჩუნებულია დედამიწის ზედაპირი, მისი ლანდშაფტი, არაფერი არ ემუქრება მის ცოცხალ ორგანიზმებს, მის ეკოსისტემებს, მცენარეებს, ცხოველებს, არც მიწის მოჭრა საჭირო და გადაადგილება და არც ამოვსება, არც ხიდების გაშენება, არც ვერადღირებული ხიდების გაშენება საჭირო. მხოლოდ ორ წერტილს, A და B წერტილს, აი ამ ორ წერტილში, A და B წერტილში მხოლოდ ვაკეთებთ აქ ჩვენ დგარებს, მას ვანკერებთ, ვაბეტონებთ და აი ამ დგარებზე, აი ამ ორ დგარზე ხდება გადაჭიმა მთელი SkyWay-ს გზის. აი ესა მხოლოდ ძალიან მცირე დაზიანება, რასაც აყენებს დედამიწა SkyWay-ს გზა. ანუ ის წერტილები, ის A და ის B წერტილები, სადაც ხდება აი ამ ანკერების ჩაანკერება, ამ დგარების ჩაანკერება. ეს არის უდიდესი პლუსი მისი გზების მშენებლობისთვის, რომ ის დედამიწას ზიანს არ აყენებს, მის ლანდშაფტს არ ანადგურებს, მის ეკოსისტემებს, მის ფრინველებს, ცხოველებს, მცენარეებს არ უშლის ხელს და ჩვეულებრივ ისინი აგრძელებენ ცხოვრებას და ფუნქციონირებას. კარგით, ეს ძირითადი თემები, რაც ოპერატესობას შეეხებოდა, ასე ვთქვათ, ახსენეთ. ახლა ვთქვათ სხვა საკითხი. ადამიანები, ვინც მხარს დაუჭერენ SkyWay-ს ინოვაციურ ტექნოლოგიას, ინვესტირებას გააკეთებენ ჩვენს კომპანიას და შეიძენენ აქციების პაკეტებს, მიიღებენ სერიოზულ შემოსავლებს, დივიდენდებს იმ დროს, როდესაც კომპანია იქნება ბაზარზე. და აი ამ დროს თითოეული აქცია გახდება 1 დოლარის ფასეულობის, რა თქმა უნდა, კომპანიის ბაზარზე გასვლის შემდეგ. და თუ ინვესტორი დღეს $5000-ად ყიდულობს 165000 აქციას, ბაზარზე გასვლისას ამ აქციების ღირებულება გახდება $165000. მარტივი გამოთვლებია, ხო? მაგრამ ამ სიმარტივეშიც კი რამხელა მოგებაზია ლაპარაკი. ამ სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ბევრ ადამიანს, მათ შორის მეც, ძალიან მოგვეწონა ეს სიტუაცია და ამიტომაც გავაკეთეთ აქ ინვესტიციები, რომ გარკვეული დროის შემდეგ, გარკვეული პერიოდის შემდეგ, ძალიან მცირე ლოდინის შემდეგ ჩვენ გვექნებოდა ძალიან მეტჯერ, 10ჯერ, 20ჯერ, 50ჯერ, 100ჯერ თავისი ჩვენი ჩადებული ინვესტიციების გასრდის. და ეს შესანიშნავია მეგობრებო, იმიტომ რომ სულ რაღაც რამდენიმე წელიწადში რა ბიზნესი უნდა დაიწყოს ადამიანმა, რომ აი ასე გამრავლოს თავისი კაპიტალი და აი ესე თის შემოსავლები ქონდეს. გარდა იმისა, რომ კაპიტალს ამრავლებთან დივიდენდები გაქვს ყოველწლიურად მთელი ცხოვრების განმავლობაში და ყველა დიდხანს სიცოცხლეს პლუს კიდევ გვაქვს. ასეთი სიტუაცია, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ჩვენ სიცოცხლეშივე გადავცეთ ჩვენთვის ახლობელ ადამიანებს აი ეს აქციების პაკეტები და ასე მემკვიდრეობით მოხდეს მათი გამოყენებაც. მოდით ახლა ნახოთ გარდა ყოველწლიური დივიდენდებისა, ანუ ყოველწლიური პასიური შემოსავლებისა, რას იკეთეს მოგიტანთ ეს აქციები? რა არის მისი მოგება? მათგან მიღებული მოგება რა არის? შეგიძლიათ აქ ჩამოთვლილი მაქვს ეს რამდენიმე მოგება, ძირითადი მოგება. რა თქმა უნდა, გაყიდოთ, შეგიძლიათ გაყიდოთ და მიღებული თანხა გამოიყენოთ ოჯახის საჭიროებისთვის, ან სულაც ახალი ბიზნესის დასაწყებად. ასევე ჩადოთ მიზნობრივ კერძო პროექტებში, გადაცვალოთ ტოკენებზე, კრიპტოვალუტაზე,
როგორც გითხარით, წეგან გააჩუქოთ და ანუ მემკვიდრეობით გადასცეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანებს. გაყიდოთ შიდა ბაზარზე იმ დროს, როცა კომპანია გამოაცხადებს აქციების უკან შესყიდვას ბაზარზე გასვლამდე. დღეს ეს პაკეტები, მეგობრებო, ჩვენს პირად კაბინეტებში დევს და ნებისმიერ თქვენთანგანი თუ კი დარეგისტრირდება, ვინც არ არის დარეგისტრირებული, რა თქმა უნდა, შეუძლია იყიდოს აქციების პაკეტები ღირებულებით $250-დან $150,000 ღირებულების და ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ადამიანებს ჩვენი კომპანია აძლევს საშუალებას, რომ იყიდონ მათი სურვილის მიხედვით და მათი ფინანსური შესაძლებლობების მიხედვით ის პაკეტი, რომელიც მათ მოსწონს და რომელიც მათ უნდათ. ანუ აქციების პაკეტების ყიდვა შეუძლია როგორც მსხვილ ბიზნესმენებს, ასევე დაბალი ფინანსური შემოსავლების მქონე ადამიანებს და ის კი არა და სოციალურად დაუცველ პიროვნებისაც და ადამიანებსაც კი შეუძლიათ მცირე რაოდენობის აქციებიანი პაკეტები შეიძინონ. ასე რომ გააკეთეთ არჩევანი, დაუკავშირდით თქვენს მომწვევებს, დარეგისტრირდით უფასოდ. მე ახლა ამ ნამას ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს დაიდება, ეს ჩემი პრეზენტაცია, ტექნოლოგიის პრეზენტაცია დაიდება YouTube-ზე. მოისმენს სხვა ადამიანებიც, ვინც ახლა დღეს აქ არ გვესწრებიან და მე მივმართავ არა მარტო ჩვენს SkyWay-ში უკვე არსებულ პარტნიორებს, არამედ იმ ადამიანებს, რომლებიც არ არიან დღეს ჩვენი კომპანიის ინვესტორები და პარტნიორები და შემდეგ მოისმენენ ამ ვებინარს, ამ პრეზენტაციას, მათ მივმართავ. დაუკავშირდეთ თქვენს მომწონს, დარეგისტრირდეთ უფასოდ. თქვენს პირად კაბინეტში აარჩიეთ თქვენთვის მისაღები აქციების პაკეტი. თუ კი სრულად გადაიხდით, შეგიძლიათ რომ სრული გადახდით, გადაიხადოთ ერთჯერადაც, ან გააფორმოთ ხუთთვიანი განვადება და შეგიძლიათ ნაწილ-ნაწილ დაფაროთ ეს აქციების ღირებულება. აი მაშინ, როცა სრულად გადაიხდით პაკეტის თანხას და გაიფორმებთ საკუთრებაში, თქვენ შეგიძლიათ გამოიძახოთ საკუთრების დამადასტურებელი სერტიფიკატი და ეს სერტიფიკატი რეგისტრირებული იქნება რეესტრში. აი ეს კიდევ ერთი დამაჯერებელი ფაქტი, რომ თქვენ გარანტირებული იქნებით მიიღოთ დივიდენდები, როცა კომპანია იქნება ბაზარზე და დაიწყებს დივიდენდების გაცემას. აქ ზოგადად აქ რთული არაფერი არ არის. ყველაფერში გაგერკვევენ მომწონები, შემდეგში უკვე თქვენი სპონსორები და ერთობლივად იმუშავებთ და შეგეძლებათ აი აქ თქვენს აკეთოთ კეთილი საქმე და მიიღოთ მონაწილეობა კომპანიის განვითარებაში. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ პარტნიორულ პროგრამაში და არ დაელოდოთ ბაზარზე გასვლას კომპანიისას და ახალვე გამოიმუშავოთ ბონუსები, რომელიც საკმაოდ მაღალია პროცენტულად სხვა ასეთი და თუმცა ასეთი კომპანიები თითქმის ბევრი არ არის. ეს არის ერთი გამორჩეული კომპანია, რომელიც ასე გლობალურ საქმეს შეეჭიდა და გლობალურ საკითხს აწესრიგებს. ამიტომ აქ დასაქმებულ ადამიანებს აქვთ შესაბამისი ბონუსური ანასხაურებას და ისინი კმაყოფილებით აღნიშნავენ ხოლმე ამას, რომ აი თუ კი რომელიმე მათგანს უმუშავია სხვა კომპანიაში, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ აქ სრულიად განსხვავებული პირობებია შექმნილი მუშაობისთვის. როგორც ბონუსური ანასხაურებით, ისე სრულიად თავისუფლებით და აქ არის ძალიან ბევრი სასიკეთო საქმის კეთება შეგიძლიათ. შეგიძლიათ განვითარდეთ, მიიღოთ სწავლება ნებისმიერ საკითხში, იმოგზაუროთ, შეასრულოთ თქვენი ის აუხსნელი გეგმები და ოცნებები, რომელიც აქამდე არ გქონდათ, მისი საშუალება არ გქონდათ, რომ ასინი გაგიკეთებიდან. მე გეტყვით, რომ საქართველოში SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას მხარს უჭერს და ინვესტირება აქვს გაკეთებული 2000-ზე მეტ ადამიანს.
საკმაოდ სოლიდური რიცხვია ეს. გვაქვს შექმნილი SkyWay-ს რეგიონალური განვითარების ლიდერთა საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს კურატორი ქალბატონი ზია კერესელიძე. SkyWay-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის დაინტერესებულ ყოველ სურვილს, რომელიც კი მოდის ჩვენთან, ყოველ ახალ ინვესტორს და პარტნიორს, აი აქ ჩვენთან ლიდერთა საბჭოში ხდება ძალიან მეგობრული გარემო. ყველას აქვს ხელშეწყობა იმისთვის, რომ ისწავლოს, განვითარდეს, უპრობლემო და თამამად პროფესიონალურად მოიწიოს ადამიანები კომპანიაში, შექმნა სტრუქტურა, აიმაღლოს კვალიფიკაცია, შეიძინოს თვითონ და სხვასაც მისცეს მოტივაცია და შეაძენინოს სააქციო პაკეტები. და კონდეს შემოსავლები, ეს ხომ კარგია, როდესაც მუშაობ და საქმებული ხარ, კარგ საქმეს აკეთებ, ქსიამონებს ამ საქმეს კეთებო და თან გაქვთ სოლიდური შემოსავლები. თავარი ისაა, რომ განსაზღვროთ საათ, რაში და როგორ ხედავთ თქვენს მომავალს, აი ამ ჩვენ ტექნოლოგიასთან და კომპანიასთან ურთიერთკავშირში. ახლა ჩვენ ვამთავრებთ მე-14 ეტაპს. გასული ვართ მე-14 ეტაპის ბოლოში. გადავდივართ მე-15 გადამწყვეტ ეტაპზე. და ეს ჩვენი ეკოლოგიური ინოვაციური სიმებიანი ტექნოლოგია ემზადება ბაზარზე გასასვლელად. სერიოზული, ძალიან სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს ყველა მიმართულებით. ახალი ქვეყნები ერთობიან ტექნოლოგიაში. იწყება ახალი პროექტები, ახალი გზების მშენებლობები. თანდათანობით სულ უფრო და უფრო ხელშესახები ხდება და უახლოვდებით ჩვენს მიზნებს. ჩვენ ხომ ამიტომ მუშაობთ, რომ ჩვენს მიზნებს მიუახლოვდეთ. ამიტომ ახლა გმართებთ ჩვენს და თქვენს, ძალიან სერიოზულად დაფიქრდეთ თქვენ შემდგომ ნაბიჯებზე. არ დააგვიანოთ შემოთავაზებული შესაძლებლობების გამოყენება, რომ ახლა მომავალში გქონდეთ მყარი ფინანსური მდგომარეობა და ჩვენს კომპანიასთან, SkyWay კომუნისტთან ერთად განახორციელოთ თქვენი ოცნებები და თქვენი მიზნები. ეს არის ჩვენი კომპანიის ლოგო და დასახელება იონისკი Strength Technologies და ჩვენი SkyWay Community ემსახურება აი ამ კომპანიის განვითარებას, მისთვის ინვესტიციების მოზიდას და სერიოზული საქმეებით ვართ დაკავებული. ახლა მინდა ძალიან ცოტათი მაინც შევეხო ფელანდელ რეალობას, რაზეც ჩვენ ხშირად ფიქრობთ და რაც ჩვენზე ახდენს ხოლმე ზეგავლენას. მიუხედავად გასული პანდემიისა, მიუხედავად ახლანდელი მრავალმხრივი სანქციებისა, რამაც ბევრი ბიზნესი შეაჩერა და ჩამოშალა, ჩვენ სანდო ხელში ვართ, მეგობრებო. ჩვენ არ გვეხება ასეთი ექსტრემალური შემთხვევები და სიტუაციები. ჩვენი კომპანია დარეგისტრირებულია ინგლისის იურისდიქციაში და სანქციების ყოველგვარი საფრთხისგან დაცული ვართ. ამიტომ ჯერ კიდევ არის SkyWay-ს სიმებიან ტექნოლოგიაში, ამ ინოვაციურ ტექნოლოგიაში და მის განვითარების პროექტში ჩართვის დრო და საშუალება. დაფიქრდით, კარგად გაეცანეთ იუნესკოს Strength Technologies კომპანიას, ასევე SkyWay Community-ს შემოთავაზებებს, მხარი დაუჭირეთ, დარეგისტრირდით, მოიძიეთ სახსრები, მოსინჯეთ და შეიძინეთ აქციების პაკეტები და ეს თქვენ მომავალში, ახლო მომავალში და არაშორეულ მომავალში შეგიქმნით სერიოზულ ფინანსურ საფუძვლებს, მყარ საფუძვლებს და თქვენ მყარად იდგებით მიწაზე და მყარად გააგრძელებთ ცხოვრებას. ეს იყო მოკლედ ის, რაც მინდოდა მეთქვა. თუ გექნებათ რაიმე შეკითხვები, წინა დადებები, მე ცოტა ხანს ჩართულს დავტოვებ ჩატს, შეგიძლიათ დაწეროთ კითხვებით, წინა დადებებით და შევეცდები, რომ მას ვუპასუხო მე შემდგომ ვებინარზე და უპასუხოთ არ დავტოვო ეს კითხვები და ეს წინა დადებები. დღეს, მეგობრებო, ამით გენშვიდობებით. დიდ მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ახლობით 50-55 წუთის განმავლობაში. ამით გენშვიდობებით დღეს, მომავალ შეხვედრამდე.
კარგად, ძანდებოდეთ მეგობრებო. ნახვამდის.